საარჩევნო შედეგები დამოკიდებულია სიმართლეზე. იმ სიმართლეზე, რომელიც არ არის ორგვარი ინტერპრეტაციის საფუძველი. დაშინება და მოსყიდვა არის თხვილი, რომელიც თქვენ მოიფიქრეთ სამწუხაროდ თქვენს და სამწუხაროდ თქვენს. თხვილია ეს. თხვილია ეს. საგარეჯოზე არ გელაპარაკებით, მე ხა თქვენ რაზეც გელაპარაკებით? ნუ გადაგავთ სადღაც თემები, ეგ ცალკე თემაა და მაგაზე ცალკე ვიკამათოთ. არ გინდა თქვენ სიმართლეს გაკეთოთ? სიმართლე არის ეს. მადლობა. ეს იქნება 2020-ის შედეგები, რაზეც წინასწარ ასე ძალიან წუხართ.